საშინაო სკოლის გაკვეთილებს წარმოგიდგენთ კომპანია სილკნედი. მოგესალმებით. ჩვენი საუბრის თემაა ტერენტი გრანელის ლექსი „დაბრუნება სოფელში“. ტერენტი გრანელი გამორჩეული პოეტია ქართულ პოეზიაში. მის ლექსებში თითქოს ხედავთ სიკვდილის ლანდებს, ხედავთ მიღმურ სამყაროს. პოეტი თავისი ცისფერი ღრმა თვალებით მუდამ ცისკენ იცქირებოდა და ცდილობდა, რომ მარადისობის ლაჟვარდებში ეპოვა ბინა, რადგან წუთი სოფელი მისთვის იყო მხოლოდ და მხოლოდ სატანჯველი. სამწუხაროდ ისე ინება განგებამ, რომ თითქოს მთელი ცხოვრება იყო მისთვის განსაცდელი, მაგრამ ამ განსაცდელებს ის უძლებდა მხოლოდ და მხოლოდ იმით, რომ ლექსებს წერდა. ამ ლექსებში უფრო ხშირად წვიმს, უფრო ხშირად ქრის ქარი, ხშირად ცვივა შემოდგომის გაყვითლებული ფოთლები და ამგვარად პოეტი მიანიშნებს იმაზე, რომ ყოველივე წარმავალია და თითქოს აი ამ წარმავლობით არის მთვრალი. ის ძალიან ხშირად განიცდის მხოლოდ საკუთარ სულს, აი თითქოს სულიერად მყოფობს და სხეული დავიწყებული აქვს, ისეთი განცდა გაქვთ მის პოეზიაში. ხშირად წერს, როგორც გითხარით, სიკვდილზე, მასთან შეხვედრაზე. ძალიან ბევრი ლექსი აქვს, რომელშიც წარმოდგენილია, თუ რა სიხილავს სული გარდაცვალების შემდეგ. მას აქვს დაწერილი გარდაცვალებულის დღიურიდან და აი ეს ლექსები ამიტომაც არის უფრო ხშირად სევდის აღმძრელი, მაგრამ ძალიან დამაფიქრებელი. თვითონ გრანელი არ არის მისი ნამდვილი გვარი, ეს არის ფსევდონიმი. პოეტის ნამდვილი გვარი არის კვირკველია. რატომ დაირქვა გრანელი? არის რამდენიმე ვერსია ამასთან დაკავშირებით. მაშო და ზოზია იყვნენ მისი დები და მათი გადმოცემით პოეტმა ეს იმიტომ აირჩია, რომ ესე იგი ლათინური სიტყვა გრანუმ ნიშნავს მარცვალს და საკუთარ თავს ამ სამყაროში განიცდიდა როგორც პატარა მარცვალს, ესე იგი მარცვალივით ვარ ამ სამყაროს უმცირესი ნაწილი ვარო. საინტერესო და საგულისხმო ახსნა არის, თუმცა არსებობს სხვა გადმოცემაც, რომ ტერენტი გრანელი ეტრფოდა ოპერა „აბესალომ და ეთერის“ მარეხის პარტიის შემსრულებელ ერთ იტალიელ ქალს, რომელიც იყო გვარად გრანელი. თუმცა ეს ტრფობა დიდხანს არ გაგრძელდა, მაგრამ აი ამგვარად პოეტს უბიძგა, რომ ფსევდონიმად ეს აერჩია. არის კიდევ სხვა უმნიშვნელო ვერსიებიც, თქვათ ამასთან დაკავშირებით, მაგრამ ყველაზე ასე თქვათ მრავალნიშნულოვანი მაინც ის არის, რომ პოეტი სამყაროს პატარა მარცვალივით განიცდიდა საკუთარ თავს. თუმცა ეს მარცვალი იყო ასე ვთქვათ მარცვალი, საიდანაც ამოიზარდა ძალიან დიდი ხე პოეზიისა. ამ მარცვალმა მოგვაგონა ჩვენ სახარებისეული მდოგვის მარცვალი. ქრისტე რომე უბნება მოწაფეებს, რომ მდოგვის მარცვლის ოდენარ წმენა თუ გექნებათ, მაშინ აი ამ თას რომ უთხრათ ადექი და გვერდზე გადადექი, აუცილებლად ასე მოხდებაო. და მართლაც ტერენტის გრანელის პოეზია არის საოცარი წმენით აღსავსე. მის პოეზიაში თითქოს ვგრძნობთ ანგელოზები როგორ დაფრინავენ ჰაერში. არამხოლოდ ვგრძნობთ, არამედ ვხედავთ და ჩაგვესმის ამ ფრთების შარაშური. თუმცა მე-20 საუკუნეში, როდესაც ცხოვრობდა ტერენტი გრანელი, თითქოს ცოდვებისაგან ჰაერი არის ისე გასქელებული, ისე დამძიმებული აი ამ ცოდვებისაგან, რომ თითქოს ანგელოზებს უჭირთ ფრთების გაშლა და თითქოს ვეღარ აღწევენ ადამიანებამდე. ჩვენ ხო ვიცით, რომ ანგელოზი ნიშნავს მოციქულს, ასე ვთქვათ, ღვთის მაცნეს, ანგელოს ადამიანებთან მოაქვს ღვთის სიტყვა და თითქოს აი გაძნელებულია ამ დროში აი ეს ყოველივე და ამიტომაც ადამიანები არიან დაშორებულები უფრო მეტად ღმერთთან. თუმცა ტერენტი გრანელი ხედავდა აი ამ ანგელოზებს, ხედავდა ღვთისმშობელს და ხედავდა თვითონ უფალსაც, იმდენად დიდი რწმენა ჰქონდა.
ტერენტი გრანელი დაიბადა ძალიან ჯიხაში, მაგრამ ფაქტობრივად მთელი ცხოვრება გაატარა სოფელში, იმიტომ რომ ძალიან ახალგაზრდა ჩამოვიდა თბილისში და თბილისი იქცა მისთვის უსაყვარლეს ქალაქად. ის წერს, რომ მე მინდა რომ მოვკვდე ძალიან ჯიხაში, მაგრამ მინდა რომ აუცილებლად თბილისში დამასაფლავონო. როდესაც ის მოვაწეობდა, ამ დროს ძალიან ცნობილი პოეტები იყვნენ სხვებიც. მაგალითად, როდესაც გამოჩნდა ასპარეზზე ტერენტი გრანელი და გამოსცა თავისი პირველი კრებულები 1920 და 1921 წლებში, მაშინ 1919 წელს უკვე გალაქტიონებმაც გამოსცა არტისტული ყვავილები თავისი ლექსების კრებული, რომელმაც მთელი ეპოქა შექმნა ქართულ პოეზიაში. გალაქტიონთან მას განსაკუთრებული დამოკიდებულება ჰქონდა, ორივე პოეტმა იცნო ერთმანეთი და ორივენი ერთმანეთს აფასებდნენ. ცნობილი არის ტერენტი გრანელის ასეთი სტრიქონები: გალაქტიონში არის დემონი და ჩემში უფრო ანგელოზია. არსებობს ასეთი მოგონებაც, რომ ერთხელ ავადმყოფ ტერენტი გრანელს ესტუმრა გალაქტიონი და ტერენტი იყო, ისე იგი, სულიერად ძალიან შეშფოთებული, რაღაცნაირად ეჭვებით ახსავსე, ისეთი მძიმე ცხოვრება ჰქონდა მას, უბინაოდ დაეხეტებოდა ქალაქში, ძალიან უჭირდა, ყოფილა შემთხვევა, რომ ნაგვის ყუჩიც კი გაუტარებია ღამე და ერთი სიტყვით ესტუმრა გალაქტიონი და ეს რაღაცნაირად აღგზნებულმა უთხრა: შეხომ არ გონია, რომ მესტუმრე დიდი პოეტი, პატარა პოეტსო? და გალაქტიონი შეცბუნებულა ამ სიტყვებზე და უთქვამს: არა, ძამიკო, მე გესტუმრე მხოლოდ როგორც მეგობარი მეგობარსო. საგულისხმოა, რომ აი პირველ კრებულებს, რომლებიც გამოსცა ტერენტი გრანელმა, ასე დაარქვა: პანაშვიდები, სამგლოვიარო ხაზები. და გასაგებია, როცა კრებულს ასეთი სათაურები აქვთ, ხო, ამ კრებულებს რანაირი ლექსებით იქნება ის სავსე. და მართლაც აი ამ საოცარი გლოვით გამოირჩეოდა ტერენტი გრანელის პოეზია. ცნობილია, რომ იგი დაეხეტებოდა სასაფლაოზე ძალიან ხშირად, სხვადასხვა სასაფლაოზე ხშირად უნახავთ უცხო მიცვალებულს, ადევნებული. როდესაც ყველა გაიკრიფებოდა სასაფლაოდან, ის დადგებოდა ხოლმე აი ამ უცხო მიცვალებული საფლავთან, ჩაშტერებული მიწას და რაღაც საოცარ სეოდას განიცდიდა და ის ფიქრობდა, რა თქმა უნდა, სიკვდილის არსზე და ცდილობდა, რომ შეემეცნა იგი. იგი წერდა, რომ მე არ მინდა არც სიცოცხლე, არც სიკვდილი, მე მინდა რაღაც მესამეო. ტერენტი გრანელი, მიუხედავად ისა, რომ საგანგებოდ მას არ მიუღია უმაღლესი განათლება, ის ესწრებოდა უნივერსიტეტში ძალიან ცნობილი პროფესორების ლექციებს, მაინც თვით განათლებას ეწეოდა და არაჩვეულებრივად იცოდა ფრანგული პოეზია და საერთოდ დასავლური ევროპული პოეზია. ძალიან უყვარდა რუსული პოეზიაც, ძალიან უყვარდა აგრეთვე დოსტოევსკი და მისი რომანები, რომლებშიც სწორედ ადამიანის სულის ჯურღმულები არის წარმოჩენილი. ტერენტი გრანელი სულიერად დაავადდა და ძალიან ახალგაზრდა ის 1931 წელს სურამის ფსიქიატრიულ საავადმყოფოში მოხვდა. სხვათა შორის აქ თურმე ეუბნებოდა თანამშრომლებს: ამ ჩამავალი მზის სხივებს გეფიცებით, არა ვარ გიჟი, მე სიცოცხლე მიყვარს, მე სიმშვიდე მინდა. აქ რა თქმა უნდა ყურადღებას იქცევს თვითონ ეს ფიცი, რომ ამ ჩამავალი მზის სხივებს გეფიცებითო, თუმცა ექიმები ძალიან გულგრილად პასუხობდნენ: ყველა ასე ამბობსო. და ტერენტი გრანელი გამოიპარა თბილისში, ის წერდა შემდეგ ლექსებში: თბილისი წმინდა თავშესაფარი, თბილისი მინდა როგორც საფლავი. და ერთგან კი ასეთ რამეს ვკითხულობთ: ჩემი გული გადაეცით თბილისს, თუ აღმოჩნდა სადმეო. და იგი დაკრძალეს თავდაპირველად პეტრე პავლეს სასაფლაოზე, რომელიც ძალიან უყვარდა, და შემდეგ გადაასვენეს დიდუბის მწერალთა და მოღვაწეთა პანთეონში. ახლა წავიკითხოთ ლექსი „დაბრუნება სოფელში“. სოფელი იყო ერთგვარი იდილია მისთვის, ადგილი, სადაც ჰარმონიულად იყო შერწყმული ზეცა და მიწა ერთმანეს. წაგიკითხავთ ახლა ამ ლექს: ახლა არის ივნისი, ახლა გვიან ღამდება, მაგონდება ბავშვობა, ეს ცა მაშინ სხვა იყო. ამ მაღლობზე ველოდი ქრისტეს გამოცხადებას, მერე თეთრმა სიჩუმემ ის იმედი წაიღო. ახლა დედის აჩრდილი დებს და მამას მაბარებს, ახლა უფრო ხშირია დარდი და უძილობა, მზერას ტაცებს საყდარი, ველზე გათხრილ სამარეს ვაკვირდები შორიდან, როგორც მიწის ჭრილობას. ახლა იქნებ ჭორებით მომედება ტალახად, მე ხომ ბედმა გამრიყა, თანაც ტანჯავს ციება, ახლა ჩემში ძნელია
გენიოსის დანახვა, ახლა ჩემი გაკილვა ყველას ეპატიება, თუმცა თვალებს ცეცხლიანს არეთყობათ დაღალვა. ვიცი, გაფიქრებული გავარ შემოღამებას, ნიჭმა ვეღარ მიშველა, როგორც ზეცამ მაღალმა არ თავდება ვარამი და იობის წამება. ახლა მინდა ამ ზეში იმედები გახშირდეს, თუმცა რა იმედი, წამიერი ფარხმალი მელანდება სიკვდილი და სოფელი მამშვიდებს. ჩემი ტკბილი ოცნების ლურჯი ნამოსახლარი. აი ამ ლექსში ძალიან კარგად წარმოჩდება, თუ როგორი ტანჯება პოეტი ქალაქში, რომელიც მას წარმოუდგება, როგორც უსულგულობისა და უსაშველობის სივრცე. მართლაც, როგორც გითხარით, მას ძალიან უყვარდა თბილისი, მაგრამ მას არ ჰქონდა ბინა და თავშესაფარი. ხანსაც ცხოვრობდა და ხანსად. იყო პერიოდი, როდესაც ის უბრალოდ ვაგონების გამცირებლად მუშაობდა, ან უბრალო კონდუქტორად. შემდეგ ერთხელ ერთ-ერთ სტამბაში მოეწყო გაზეთების დამკეცავად და არავინ იცოდა ამ ცისფერტყალა ჭაბუკის გულში და სულში რა ფიქრები დუღდა და როგორი სტრიქონები იწერებოდა მის ნესტიან ბინაში. ამიტომაც იყო, რომ მას გული მუდამ გარეთ მოუწევდა. მას არაერთი შეურაცხყოფა გადაუტანია თავისი მეგობრებისაგან, რომლებიც ზემოდან დასკეროდნენ მას და ხშირად ღირსადაც არ მიიჩნევდნენ, რომ სალამი ეთქვათ. თუმცა სულ მუდამ ასე არ იყო. 20-იან წლებში, როდესაც გამოვიდა მისი ლექსების პირველი კრებულები, მას მოყვა ძალიან დიდი აღიარება. განსაკუთრებით მნიშვნელოვანი იყო მისი კრებული, რომელსაც ასეთი სახელი დაარქვა, მემენტო მორი. ეს არის ლათინური სიტყვები და ქართულად ნიშნავს გახსოვდეს სიკვდილი. როგორც გითხარით, აი პოეზიაში თითქოს მუდმივად სიკვდილს ეტოლებოდა. და ამ ლექსში წარმოჩენილია, როგორ ჩადის სოფელში. ის ხანდახან მართლაც მიდიოდა სოფელში, ოღონდ ძალიან იშვიათად და თითქოს იკრებდა ძალებს იმისათვის, რომ შემდეგ აი ესეთი ლექსები შეეკნა. ის იყო 5 წლის იყო, როდესაც დედით დაობლდა. შემდეგ, როდესაც თბილისში ცხოვრობდა, მამაც გარდაეცვალა. ძალიან საყვარელი დები ჰყავდა მაშო და ზოზია. განსაკუთრებით ზოზია ხშირად გვხვდება ხოლმე მის პოეზიაში, მაგრამ მათ თავიანთი ოჯახები შექმნეს და მამაც გარდაიცვალა და ასე რომ პოეტი სრულიად მარტო დარჩა და განსაკუთრებით შესაგრძნობია სწორედ ეს მარტოობა მის პოეზიაში. ბავშვობა ამ ლექსში წარმოჩენილია, რა თქმა უნდა, როგორც ერთგვარი სამოთხე, როდესაც ის იყო ბედნიერი. ამიტომაც ამბობს, რომ მაგონდება ბავშვობა, ეს ცა მაშინ სხვა იყო. მაშინ ცა იოლად იხსნებოდა და ამ ცაზე მაშინ მართლაც ხედავდა ანგელოზებს, რომელთაც მისთვის მოქონდათ სიტყვა ღვთისა. და აქ ძალიან მნიშვნელოვანია ეს ტრიქონები. ამ მაღლობზე ველოდი ქრისტეს გამოცხადებას. ნახეთ, რამღალა წმენა არის, ესე იგი ბავშვური გულუბყვილობა. როგორც ვიცით, ბავშვი მართლაც გახსნილია სამყაროსთვის, ბავშვი არის უცოდველი და სახარებაში ქრისტე ხშირად ეუბნება ადამიანებს, რომლებიც მათ მიყვებიან, რომ ემსგავსეთ ბავშვებს, მათი არის ცათა სასუფეველი. იყავით ბავშვებივით, ასე ვთქვათ, გულუბყვილონი და უცოდველნიო. აკეთეთ, ნუ დაუშლით ბავშვებს ხელს, რომ მოვიდნენ ისინი ჩემთანო. მას აგონდება დედის აჩრდილი, დები მამა და წუხს იმაზე, რომ მის ცხოვრებაში უფრო მეტი არის დარდი და უძილობა. მისი მზერა მისწვდება აშენებულიქვე საყდარს, მაგრამ აქვე მის მზერას იტაცებს, რა თქმა უნდა, გათხრილი სამარე. ეს გათხრილი სამარე მას შედარებული აქვს მიწის ჭრილობასთან. მის პოეზიაში ძალიან ხშირია იმაზე ფიქრიც, როგორ წარმოიდგენს, როგორ დაკრძალავენ, როგორ გაასვენებენ. ერთი ლექსი აქვს გარდაცვალების შემდეგ, სადაც თითქმის აი ზედმიწევნით აღწერს, როგორ გარდაიცვლება, როგორ წაიღებენ მის ხერდას სასაფლაოზე, როგორ გაჰყვება მის ხერდას მხოლოდ რამდენიმე ადამიანი და მესაფლავე, რომელიც გათხრის მისთვის საფლავს, იმ მესაფლავეს არაფერი ეცოდინება პოეტის შესახებ. მას არ ექნება წაკითხული მისი მემენტო მორი, მერე რომ ღამე ძალიან შეეშინდება სიბნელისა და მარტოობის, რომ წამოდგება სასაფლაოდან და გამოიპარება. თუმცა ვერსად ვერაფერ ნავსაყუდელს ვერ ნახავს და ისევ დაღლილი და დაქანცული თავის საფლავში ჩაესვენება და გაივლიან წლები, გაივლიან საუკუნები, მის საფლავს დაფარავს ბალახი და ერთჩვენიერ დღეს
მისაფლავთან მივა რომელიმე ქალი და სევდიანაც დააცქერდება აი ამ დახავსებულ საფლავს. აი ესეთი წარმოდგენებით არის სავსე მისი პოეზია. აქ ამ ლექსში არის ასეთი სტიქონები: ახლა იქნებ ჭორებიც მომედება ტალახად. რა თქმა უნდა, ეს არის რეალობის ამსახველი, ძალიან ბევრი ჭორი ედებოდა მას ტალახად, მაგრამ ის შინაგანად მაინც წმინდა და სუფთა რჩებოდა. ბედისაგან იყო გარიყული პოეტი, ტანჯავს ციება, ის მართლაც იყო ავად და როგორც სხეულებრივათაც იყო, ასე ვთქვათ, ავად, მაგრამ თან როგორც გითხარით, სულიერადაც დაავადდა და მისი მეგობარი ყვებოდა, რომ როდესაც მივდიოდი მასთან ბინაში, ის მიყვებოდა, რომ ჩემს ოთახში იატაკიდან ამოდიან ლანდები, ამოდის გარდაცვალებული მამაჩემი. ოღონდ პირდაპირ კი არ მელაპარაკება, მესამე პირით მელაპარაკებაო. და მის პოეზიაში ჩდებოდა ასეთი სტიქონებიც, რომ მამაჩემი ფრიდრიხ ნიცშეა. ნიცშე, როგორც გითხარით, არის ფილოსოფოსი, მოაზროვნე, რომელმაც ძალიან დიდი გავლენა მოახდინა ევროპულ კულტურაზე. სწორედ ნიცშე იყო პირველი, რომელმაც ხმამაღლა გამოაცხადა, რომ ღმერთი მოკვდა. ამგვარად მან გამოხატა ადამიანის უსაშველობა და თავგზაბნეულობა და დაკარგულობა ამ ცხოვრებაში. ნიცშე ქადაგებდა ზიადამიანის შესახებ, ეს იყო ახალი ადამიანი, რომლის გულში უნდა წარმოშობილიყო სულ სხვანაირი წმენა, ახალი წმენა, რომელიც მას იხსნიდა და გადაარჩენდა. და ეს ტკივილები ტერენტი გრანელის პოეზიაში წარმოჩნდებოდა. ტკივილები, რომლებსაც იწვევდნენ შეგრძნებები, რომ ღმერთი თითქოს დაიკარგა ამ სამყაროდან, ან კიდევ ადამიანებმა დაივიწყეს მისკენ სავალი გზები. მას ამ ლექსშიც გაკრთება საკუთარი უკვდავების რწმენა. ახლა ჩემში ძნელია გენიოსის დანახვა, ის ამბობს ამას, მაგრამ ის დარწმუნებული იყო, რომ მის გენიას აუცილებლად აღიარებდნენ მომავალში მკითხველები და მართლაც ასე მოხდა. ახლა ჩემი გაკილვა ყველას ეპატიება. მართლაც იყო ძალიან ბევრი შემთხვევა, როდესაც კილავდნენ, ასე რომ ამ ლექსში ირეკლება ის რეალური შთაბეჭდილებები, რომლებიც მას მიღებული ჰქონდა ცხოვრებაში. შემდეგ სტროფში ძალიან მნიშვნელოვანია ბიბლიური იობის ხსენება. ის ამბობს, რომ არ თავდება ვარამი და იობის წამება. გაგახსენებთ იობის ისტორიას, ის იყო ძალიან მდიდარი ადამიანი, ბიბლიაში მოთხრობილია მის შესახებ და სულ მუდამ იყო ღვთის ქება დიდებაში და მისი მადლიერი. და ღმერთთან მივიდა ეშმაკი და უთხრა, იმიტომ გაქებს და გადიდებს იობი ასე, რომ ყველაფერი აქვს, აბა რამე მოაგდეს ცხოვრებაში, თუ არ დაგივიწყებსო. და ერთმა გადაწყვიტა იობის გამოცდა და მართლაც მან ნელ-ნელა დაკარგა ქონება, ამოუწყდა შვილები, გაუნიავდა ყველაფერი ქონ, მერე დაავადდა თვითონ, მაგრამ იობი ისევ ერთგულად განაგრძობდა ღვთის ქებასა და დიდებას. მასთან მიდიოდნენ ახლობები, კილავდნენ, ასე დღეში ჩაგაგდო შენ ღმერთმა, რატომღაც ღმერთს აბრალებდნენ ყოველივეს და შენ კიდევ ისევ მისი იმედი და რწმენა გაქო. და თითქმის სიკვდილის პირამდე იყო მისული ყველაფერი, რომ დაკარგა. მატლები ესეოდნენ, ტვერში იყო ამოგანგული და დაგლეჯილი სამოსი ეცვა, მაგრამ მას არავი წყდებოდა, რომ ზეცისკენ უნდა ეყურა. და მან გაუძლო ამ გამოცდას, ამ წამებას და ღმერთმა ისევ აღუდგინა ყოველივე. ასე რომ ასე დამკვიდრდა როგორც ხატოვანი გამოთქმა იობის წამება, რომელიც გულისხმობს უსაშველო, უსაზღვრო წამებას, მაგრამ თანვე ძალიან დიდ რწმენას ღვთისას. ასე რომ ტერენტი გრანელი ამ სტიქონის მიხედვით, რა თქმა უნდა, წარმოაჩენს საკუთარ სულს, რომ ის არის იობივით წამებული, მაგრამ ის მაინც წმენით არის ახსავსე და სჯერა, რომ ეს წმენა მას გადაარჩენს. იმედის შესახებ ის ამბობს ამ ლექსში, ეს არისო წამიერი ფარხმალი, არაჩვეულებრივი მეტაფორა არის მართლაც, იმიტომ რომ იმედი იბადება და იმედი ქრება, მაგრამ მას მართლაც შეუძლია, რომ წამიერად დაიცვას კაცი წუთისოფლის ისრებისაგან, თუ წუთისოფლის მახვილებისაგან. პოეტი ამ ლექსშიც წერს, რომ მელანდება სიკვდილიო, მაგრამ სიკვდილის მას არ ეშინია და იმიტომაც არ ეშინია, რომ ის არის მშობლიურ გარემოში, სოფელი მამშვიდებსო და ჩემი ტკბილი ოცნების ლურჯი ნამოსახლარი. აი ამგვარად წარმოაჩენს ის სოფელს, როგორც თავისი ტკბილი ოცნების ლურჯ ნამოსახლარს. აი ამ სილურჯიდან იბადებოდა მისი ლექსები, ასე ვთქვათ, ეს ხსოვნა,
ბავშვობის დროინდელი ხსოვნა, ეს იდილიური განცდა, რომელიც მოჰქონდა სწორედ სოფლის გახსენებას, მას შეაძლებინებდა, რომ თავისი პოეზიის უმშვენიერესი სტრიქონები შეექმნა. როგორც გითხარით, მას ძალიან ბევრი ლექსი აქვს, სადაც საუბარია ქრისტეს ხილვაზე, ასე ვთქვათ, წყურვილზე, ღმერთო გამაფრინე და ქრისტე მაჩვენე. ერთი ლექსი აქვს მას ასეთი: ჩემო ზოზია, მეწავალ მალე, სადაც არის სწორედ სიკვდილის წინათგრძნობა, მაგრამ არაჩვეულებრივად არის დახატული სიკვდილთან შეხვედრა. ჩემო ზოზია, მეწავალ მალე, არარაობა გამაბნევს ქარში, ამ ნათურების ცოფიან თვალებს ჩუმი სანთლები შეცვლიან მაშინ. ჩემო ზოზია, მე წავალ მალე, დედის აჩრდილი მიმელის გზაში, ამ ნათურების ცოფიან თვალებს ქრისტეს თვალები შეცვლიან მაშინ. და მკითხველს, რა თქმა უნდა, უჩდება გაცდა იმისა, რომ მას მართლაც შეეგებნენ ქრისტეს მშვიდი და ლმობიერი თვალები და იგი მას მისცა ქრისტემ ღვთაებრივმა სამყარომ საბოლოო ნავსაყუდელი, სადაც განისვენა მისმა სულმა. არაჩვეულებრივი ლექსები აქვს ტერენტი გრანელს, როგორც გითხარით, და მე მინდა გირჩიოთ, რომ წაიკითხოთ ისინი, რათა სხვანაირად დაფიქრდეთ სიცოცხლესა და სიკვდილზე. გმადლობთ ყურადღებისათვის.